ექიმებს ა შენზე უნდა მოყვე ახლა ეგ შენ როგორც ექიმი პროქტოლოგი პროქტოლოგი ბჭდები შეთავსები მომღერალი ვარ კაცო მომღერალი ხო შეიძლება რა ვიცი რატო მაინდა მაინც პროქტოლოგი და არა მაგალითად რა ვიცი სათ ექიმზე არ არის მაგრამ როგორც თავში გითხარით რომ შეგვიძლია გადავაკეთო ახლა მაგაცა ამბავი უნდა მოყვე ჩვენზე პოლონეთში ვიყავით ვარშავაში წლების წინ 10 წლის წინ და ერთი სასტუმრო თუ სასტუმროს ტიპის შენობა სადაც იყო ესე იგი 23 საათზე უნდა მისულიყავი დაბრუნებულიყავიყო თორე აუცილებლად დახტებოდა კარი დაკეტილი და აჰა ნუ 24 საათიანი მომსახურება არ იყო შესაბამისად უნდა მისულიყავით ადრე ან კიდევ იყო ერთი ხერხი ამ კარს ქონდა რაღაცა საკეტი პატარა სტიკი ჯოხი უნდა შეგეჩხირა და ამის მასტერი იყო ამან იცოდა როგორ უნდა გაიღო შევდიოდით გამო როგორც პროქტოლოგმა როგორც პროქტოლოგმა ჩემ ახქეს შესაბამისად ეხა ქართველი ის ქართველია უცხოეთშია და 23 საათზე სახლში ვიდეს გამორიცხული იყო და ნუ ერთი ესეთი დღე იყო რომ მივდივართ 3-4 საათი იქნებოდა დაახლოებით სტიკი გვეგულება კაცო კარს გავაღებ შევალ შანსი არ არის შევდივართ ბიჭო სად არის სტიკი არ არის აი ესა თუ მიმიშვი თუ ამ თან ნერვიულო ბიჭო გუჩაში არ დავრჩი მიმიშვი თუ შეხო თითი ეგრევე და ერთი დინჯი კაცი ვინც გვახვდა თქვი ჩვენ ეს იყურება და ის იმ ფილმში რო არის მალე არის ხარ ბიჭო უყურებს და პროქტოლოგი ხარ ბიჭო და ჩერკო საკეთი ფიქის გახსნა კარგია ეხა მიუ პირველი ხმა შეთავსებით პროქტოლოგი